საგანდებლო ხელისუფლების უწყვეტობისა და მემკვიდრეობითობის აღსანიშნავად მერვე და მეცხრე მოწვევის პარლამენტების წევრებისთვის პარლამენტის თავმჯდომარის სახელით მიღება გაიმართა. ღონისძიება ტოლერანტობის საერთაშორისო დღეს ჩატარდა, რითაც მოქმედმა და ახალარჩეულმა პარლამენტის წევრებმა კიდევ ერთხელ გაუსვეს ხაზი განსხვავებულთა შორის პატივისცემისა და დიალოგის აუცილებლობას. ღონისძიებას პრემიერ-მინისტრიც ესწრებოდა, გიორგი კვილიკაშვილი პარლამენტში მთავრობის წევრებთან ერთად იმყოფებოდა. დავით უსუბაშვილის შეფასებით მერვე მოწვევის პარლამენტი იყო საკმაოდ საინტერესო დაწესებულება. მომავალი პარლამენტი თავის მხრივ იქნება ასევე გამორჩეული, ვინაიდან ერთი პოლიტიკური პარტიის საკონსტიტუციო უმრავლესობა იქნება ამ პარლამენტში, რაც ერთი მხრივ მომავალ პარლამენტს აძლევს საშუალებას გაცილებით მეტი გადაწყვეტილება მიიღოს ნაკლები პრობლემებით, მაგრამ ამასობაში ალბათ ავალდებულებს თითოეულ წევრს მომავალი პარლამენტის, რომ მეტი დაფიქრებით, მეტი განსჯით მიიღოს გადაწყვეტილებები იმისათვის, რომ შეცდომები ნაკლები დავუშვათ. სურვილი მექნებოდა, რომ ნორმალური პოლიტიკური პროცესი იყოს პარლამენტში. და ჩემი მხრიდან და ჩვენი გუნდის მხრიდან ყველანაირად შევუწყობთ ხელს ამას, რომ მაქსიმალურად მეტი სამუშაო ვითარება შეიქმნას უკეთესი და კარგი კანონპროექტები განვიხილოთ.